Eteri. Sus rom. Dhevandel pirdapir eterši. Visaubro. Eset mnishnoloan faktorze. Rats karbulma trebma sazogadoebis tavs ro politikosebs uzakhian ikadres. Pirveli chi moviqti bodish imito ro კაციებული ვარ, მე ვერ გავახარებ ქართულ ცნებას და ვერც ნაციონალურ მოძრაობას. სიკვდილს არ ვაპირებ, ამიტომ ჩაის დავლევი, მცხელ ჩაის სითხეების მიღება საჭიროა თურმე ამ დროს, ავადმყოფობის პერიოდი იცის. Და იმედია გადავრჩები, იმიტომ საქართველოში რო ვიყო, ეთყობა ჩამომწერდნენ და მე მეაწერდნენ რომ COVID ვირუსით გარდავიცვალე, მაგრამ სამწუხაროდ მაგათგან მაგათთვის სიკვდილს არ ვაპირებ. Arts coronavirusit, machoris. Moglet, ce mă cargebu? Hlarari, si cit rogit hratrom. Am halchis gana, am arvelu ditkoa, kamikurde, gagikurde, beurs magram. Rari, si cit amhela tauhedoba, arvelu ti. Martla arvelu ti, on ra. Isro ertia, heli suplebas, puli sanaslot, gaupro, tauisi simahinge. Da, nu, ასეთებიც ცავსია დღეს საქართველო. Და გაღწილებასაც ეთყობა თავისი საზღვრები აქ ჩვენს ქვეყანაში. Და საერთოდ ზოგადად, მაგრამ რაც ამ თარხან მოურავმა და რაც ამ ღერმა ინაშვილმა იკადრა, მე გულახდილად გეტყვით, რომ ეხლა რომ გარბიან და იძახიან, რომ ჩვენ არა ვართ ხატებზე გამოსახული. Აი ზუსტად მაგას ვეხები, რომ გამოჩნდა ამათი შემწირველების ხატები. Მე სულ თავში და წავალ და წავალ და განმარტავდა პარალელურად ჩემ გამოცდილებას, რაც ამ ამ ხალხთან მაგაზე ცვილაპარაკებ. Თან მოვსვამ რა ჩაის. Საკრალულია შევარდნაძე, ამითი გააგდო იმ დედაატირებულმა. Tu rari, si, si, vabșe, vina este tarharada irma, ca să gebia, ro, rusuli trebuie da ni martebia, da, se zahit havia, ro, milica trebuie da ni martebia, ni mito ro, ruse ce zali am pe uri, zali aris, ro, mesa zah, tavisi, gaulenis, sazurebi, schoada schoa cu echnepsi. Da, s-a zahalke uli organizație, biare, s-a da zvervo, i chimisi, i chimisi, i chimisi, მოკლედ და ახლა ამას შეიძლება არსებითი მნიშვნელობა არ კონდეს, მაგრამ რომელიმე სერიოზული ორგანიზაციის დაქვემდებარებაში რო იყვნენ ეს გავლენის ჩათლახები. Არცერთი სერიოზული ორგანიზაცია რუსეთში არ დაუშვებდა, აი გულახდილად გეუბნებით ამას რა, რო თარხანა და ირმა გამოსახულიყო ხატზე. Და ამათ მა როგორ გააკეთეს, იცი ეს გააკეთეს, აი როგორც მე ნანახი მაქვს მაგალითად სვანეთში არის ასეთი ბაზილიკური ერთნავიანი ეკლესიებია. Აი როგორ გითხრათ, ცით დაახლოებით მე-7 მე-8 საუკუნის უძველესი ქრისტიანული ხანის ქართული ხატწერა. სადაც აი გამოსახულები არის თვით ღვთისმშობელზე და ქრისტეს ჯვარცმაზე უფრო დიდი მოცულობის ფიგურები კანონიკურად რა თქმა უნდა და ეს ფიგურები არის ყიფიანების ფიგურები აწერია იქ ძველი ქართულით რომ ამა ეკლესიის აღმაშენებელი მარმან ყიფან ამათმაც ასე გააკეთეს ესე იგი ის სხვა მოვლენა აბსოლუტურად სტალინის სახელით დაწყებული ომი ეკლესიასთან გულახდილად გეტყვით სხვა მომენტი არის საერთოდ ის ქალი საზღარი არსება რომელმაც ეკლესიაში ეს ისროლა. საერთოდ სხვა მოვლენა პოლიციის დუმილი დანაშაულებრივი და თანაზიარობა ამ კრიმინალთან. დაუსჯელი როა დღეს. Და სხვა მოვლენა ამათი თავხედობა. ამათი საზღრობა. Რომ საკუთარ თავებს უფლება მისცეს. უფლება მისცეს. Da, ხატებზე დაიტანეს თავიანთი თავები და ეხლა როდესაც ნაციონალურმა მოძრაობამ სკანდალი დაგეგმა მარში ამა წინააღმდეგ რა
გულახდილად გეუბნებით, ახლა იცახიან იმას, რომ ჩვენ არა ვართ ხატებზე. Და რო შეხედო ამ სირქალას ამას, პირადად მაინც არ ვიცნობდი რა, ამ ირმაყინაშვილს რა. Ეს როა გაკეთებული რა ქვია, ბანტოჩკა ესე, პოლიტიკო. სიგარეტიც რატომ არ დააკავებიეთ ხელში, როცა გამოხატეთ წმინდანი ხატზე, წმინდა ირმუშკა ბაბაიაგა. Da, ეს თარხან მოურავი კიდე თეთრთავა, ყლეთავა, ასე აწეული მეფე. ხან იმის თამომავალი, რა ქვია, ბაგრატიონების, ხან ამ მეფის, ხან იმ მეფის, ხან მაჰმადის, ხან ქრისტეს. Რომ ვაფშე ვერ გაიგებს, სადა აკფესვები, მართლა რო ვერ გაიგებს, სადა აკფესვები. გიორგი სააკაძის შთამომავალიც როა და ამის წინაპარიც როა და ნუ რა ვიცი, ანეკდოტად ითვლება მაგის ეგრეთ წოდებული რეჩი იმ თავის იმასე რა ქვია, კოცურ ტელევიზიაზე, ობიექტივი რო ქვია. ჯერ ახლა მაგათი დამარხვა უნდა დავიწყო რა. და უნდა დავიწყო, იმიტომ რომ ყველაზე მიუღებელია ადამიანთა დაჯგუფება, რომელიც იყენებს სენტიმენტებს, ხატებს რო თავი გავანებოთ. გულახდილად გეუბნებით ამას რა. ყველაზე მიუღებელია ესეთი ადამიანთა დაჯგუფება ჩემთვის. როდესაც მე რომელი წელი იყო 2016 წელი, როგორ მოვიდნენ ხელისუფლებაში ამაზეც ვილაპარაკებ. ბიძინა ივანიშვილიდან ჩვეულებრივი ფული ჰქონდა დაღებული ბედუკაძისთვის აქრო ეპატრონად ევროპაში, მოიპარეს ფული შეჭამეს, ბედუკაძე მიაგდეს აქ, აი როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი და მერე აშანტაჟებდნენ ივანიშვილს. და ივანიშვილმა მერე ბედუკაძეს დაახვია, სამწუხაროდ ბედუკაძე მაგაჩი ყველაზე პატიოსანი ადამიანია, თუ შეიძლება ითქვას ეს. და ეგენი ირმაყლინაშვილი, ეს ტრაფხან მოურავი, ეგენი არიან ყველაზე საზიზღარი არსებები. ამათმა გააუბრალო ეს ნაციონალური მოძრაობის მიერ ჩადენილი კრიმინალი, თავიანთი პოლიტიკანური დამოკიდებულებით, ვაჭრობით ხელისუფლებასთან, აი შენ თუ ამას არ მომცე, მე ამას ვიტყვი. რუასია და სინამდვილეში, ბიჭო, ვინ უნდა აშენოს ქვეყანა თარხანამოურავმა? საკუთარი სიძე რო იმაში და ვიღაცა ლომია რო პარლამენტში დასვა, იმიტომ რომ მისი სიძე იყო? ეს არის მათი პოლიტიკური შეგნების მორალი. აი ჰაი მორალზე არაფერს არ ვლაპარაკობ. პენსიონერებს რო პურს აძლევდნენ და მერეხმებს თხოვდნენ სამაგერ 2016 წელს, მართლა იგეუბნებით გულახდილად, როდესაც აღმოჩდი უზარმაზარი დაპირისპირების წინააღმდეგ რა, თინა ხიდაშელთან, იმასთან, დაიწყეს ამ თემების გაშუქება თინა ხიდაშელის წინააღმდეგ. აი ამგენმა რა, ტრაკფხალმოურავმა და ირმაყლინაშვილმა, წმინდანებმა. დაიწყეს ამ ყველაფრის გაშუქება და შემდეგ თინა ხიდაშელთან როგორც გარიგდნენ და დაალაგეს სიტუაცია, მერე აღარ მოუნდა სიმართლის მოსმენა ქართულ ოცნებაზე. და ეს თავად დემოკრატიული ტელევიზია გათიშეს, აი ტრაკში გაიკეთეთ თქვენი სუბიექტივი, თქვენ სირებო. ამათ ეგონათ, რომ იქ დავწვებოდი იმათ კანალებზე. და ხელისუფლებამ მაგათ ტელევიზიაში გამომიგზავნა მაგათი ბოზი ვიღაცა ალექსანდრე კობაიძე. და შეეცადა, რომ დებატებში დაესვათ ჩემთან და იქვე ჩავხადე და მივეცი ერთ ადგილში მაგათი ტელევიზიის მეშვეობით. და არის ის ჩანაწერი, დევს იქ, აქ ჩემ გვერდზე. და იმის მერე გადაწყდა, რომ ვინაიდან სიმართლე და ლოგიკა იმდენად ძლიერი მქონდა, რომ არსად არ უნდა დავეძახებიე მე კოცების და კოცების აგენტების წინააღმდეგ. აი ეს მტკიცე მასალები, რაც დაუდევი პირდაპირ ეთერში, რასაც არ ელოდნენ, გულახდილად გეტყვით. იმიტომ არიცოდნენ, რომ ესეთი ინფორმირებული ვიყავი მათ სინაგოებზე. და ახლა ასეთი ხალხი თავს თუ წმინდანებად გამოხატავენ იქ ხატებზე, მე არ მიკვირს. მე იცით რა მიკვირს? აი ტელევიზიაში რო ყავთ იქ, ანუ ობიექტივის თუ სუბიექტივის იმას რო პოლიტიკას განაგებს ცნობილი საბჭოთა კაგების ტრაკიდან დავერბოკებული აგენტი ვიღაცა ბონდოია მძინარაშვილი, ჩვეულებრივი მეტრაკე,
ara, ra, oha, oela, spise piradi, schoreba, gazeu, gnea, sari, utrie, trakši, mara, hegeni, ho, patrigo, de baze, de bin, taos, ra, ukacrao. Da, am, dedam, utrunus, bundoiam, zinarașulis. Haus, kete, patara, bici, ktavisi, ilia, chachi, baia. Tkuen, unda, musminot. Amat sasiquarulo jhurtuls. Ai zapkhulis tveshi shashvebi seksualuri imas ro gaabamen ertmanetshi. Galobas, prtsqar ra shesadarebelia ma. Iqo shashvi mgalobelio ro arina tkuami ra. Da tkuen unda nakhut. Me mkonda prtsqalebshi bednieroba ro ai am faktebtan dakavshirebit. Piratat qoa es me amitania gats chemtauze da khalkhis tsamebaze mkonda tema ik kartuli otsnebis dros ro jariskatsebi miqavda tvitmqrelobamde ramden jariskatsistvis pilda avtomati gamomigia da mteli ambebi ke aba ase iqo da khovar daumala am faktebs da chems ukan kede ofitsrebi levan kobaidze dgesas ro aghiarebuli politikuri devnilia ak saprangetchi da mitsemuli ak politikuri mparveloba rato ak mitsemuli imetoro კიცებ გარემოებები იყო იმისი რასაც ესენი ქართული ჯარის წინააღმდეგ და ადამიანების უფლებების წინააღმდეგ გაკეთებდნენ. Ну სახალხო დამცველი რას თანამონაწილეობდა ამ ჯარისკაცების თვითკვლელობამდე მიყვანაში და იმაში ეს კიდე ცალკე დეტალებია უჩიკო ნანუაშვილები და ესენი და თამარ გაბიანები და ათასი ხლეკალები მაგრამ აი ესენი დემოკრატიის სახელით მოლაპარაკე პროჭები წმინდანები დავით ტრაკ ფხალმოურავი და ირმა ყლინაშვილი აი ესენი, ესენი არიან მიწაში ამ მოსაღები აფირისტები. ეს აზიზღარი არსებები. გარიგებულები ქართულ ოცნებასთან და გარიგებულები სრულიად გარიგებულები ყველაზე ბილწ რეჟიმთან და შე ნაციონალურ მოძრაობასთან. ეგენი არ არიან მაგათთან წინააღმდეგ. ეს ყველაფერი ჭირდებათ მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ პარტიას კონდეს დაფინანსება, პარტია იყოს კარგად ითამაშონ როლები, მოუნდება ქართულ ოცნებას ჩაურიცხოს ირმაყლინაშვილს და ტრაკფხალმოურავს ფული და დაიწყონ ამათმა აქციების გამართვა, მაგრამ იცით რა არის ჩემოკარგებო? გულახდილად გეტყვით რა, ამათი უკვე აღარავის აღარ ჯერა. ამათი უკვე აღარავის ჯერა, ამათ უკვე აღარავინ არენდობა. ძალიან მარტივი სურათი არის. Ai როცა გადავწყვიტე რა, ვეტერანის საათი ქონდათ რა, მოსვლა და იზორიას წინააღმდეგ ლაბარაკი, მაგათეთაში, აჰ, მაგი ვერ მოვაო ჩვენთანო, იმიტომ რომ სახელმწიფო უშიშროებიდან იყო აკრძალვა, რომ აი პერსონა ნონ გრატად გამომაცხადეს. ირმა ყლინაშვილის და ტრაკფხან მოურავის ტელევიზიაზე, იმიტომ რომ უშიშროების აგენტი, ჩანერგილი ადვოკატთა ეგრეთ წოდებულ კორპუსში გაუბახე მაგათ ტელევიზიაში, რომ დამისვა ეს ოპონენტად რა. Всё, აი ეგ იყო სიმართლე და დღეს გამოდიან და აი ირმა და აი თარხანი და აი ეს ჩვენ არა ვართ და სწორად განსაზღვროთ რაზე გვაქვს ლაპარაკი. Და რას ვითხოვთ და ეს ადამიანები ამდენი ხნის მანძილზე რას ემალები? ამდენი ხანი ხო პენსიონერებს ემალებოდნენ უკან. პატრიოტიზმს ხო ემალებოდნენ უკან. და ეხლა ემალებიან წმინდანებს უკან. და ამათ თავები გონიათ წმინდანები ხალხო. მე ჩემი გამოცდილებიდან გულახდილად გეუბნებით ამას, რომ სანამდეს ქართულ პოლიტიკაში იარსებებს ირმა ინაშვილი ეგეთი მოცემულობით და სანამდე ქართულ პოლიტიკაში იარსებებს ვიღაც ტრაკფხან მოურავი, სანამდე მათ ეგრეთ წოდებულ პროპაგანდონურ ეთერში იქნება ვიღაცა ბონდო მძინარაშვილი მეტრაკე თავის საყვარელ ილია ჩაჩიბაიასთან ერთად დამჯდარი, რომელიც არის ზუსტად იმ ეგრეთ წოდებული გენერალი ვლადიმერ ჩაჩიბაიას მეტრაკე ნათესავი, რომელიც ქართულ ოცნებაში დეპუტატად იყო ჯერ ნაცმოძრაობაში, მერე ქართულ ოცნებაში და ყარიბაშვილს უზის იქ კაბინეტში რჩევლად, მანამდე ჩვენ ერს არაფერი არ ეშველება. ჩემო კარგებო, მე არაფერს არ უმალავ, არავისი ამათი არ მეშინია.
და არც არა დროს ჩემ სიტყვებს უკან არ წავირება. Მე უბრალოდ ვსვამ ამ კითხვებს. Რო გასაჯაროდეს ამათ პარტიას რამდენი მილიონი აქვს უკვე შეჭმული, შეიძლება თითოეულ თქვენგანს ამდენი ნული სიზმარშიც არ გქონდეთ ნანახი. Მაგრამ უკანასკნელი მოცემულობით ირმა ყლინაშვილის და ტრაკფხალ მოურავის პროექტი გამოთქვა ვიღაცა ინჯია. და იქ არიან კიდე სხვადასხვა როჟები არიან იქ, მაგრამ რა გააკეთეს, იცი? ესეთი მანევრი გააკეთეს. გადადგნენ თვითონ არიერგარდში. აჰა, აი არიერგარდს აღარ ვიტყვი რა. აი კი ცოტა უკან დაიწნენ. და რას დაელოდნენ, იცი? როვინცობა საქართველოსში რევოლუცია დაიწყოს, რომ ამათ კონდეთ პლატფორმა იმისი ორატორებს. ეს ხო ორატორი არის, ტრაფხალა. და ეს ყლირმა არის ის არა ქვია კუჩის როგორ კი ჟანა დარკი წმინდანი ჟანა დარკი, აი ესე როა გამოხატული, რომ ამათ კონდეთ მერე პლატფორმა, რომ მივიდნენ ხალხთან და თქვენ აი ჩვენ არ შევედით პარლამენტში, ჩვენ ყოველთვის თქვენ გვერდზე ვიყავით ხალხთან. არა, ეს სცენარი მოსალოდნელია, იმიტომ რომ საქართველოში გარდაუვალია სოციალური რევოლუციის დაწყება. ბევრი ამას არ მიიჩნევს სერიოზულად, მაგრამ უმრავლესი მოსახლეობა შიმშილობს. მხოლოდ თარხანებს, მხოლოდ ირმებს, მხოლოდ აი ესე ცაზისღარ როჟებს და კიდე კოცებს და ნაცებს აქვთ რაღაცა იმ რაოდენობის ქონება. თორა აი ეს რა ქვია, ირმაინაშვილი, ხა არ ვიცი, სანამ ხატამდე ღმერთს შეადარებდა თავს, მანამდე ისრაელის პრემიერ-მინისტრს ადარებდა თავს. ტრაკზე აკოცეთ ისრაელის პრემიერ-მინისტრ კალბატონს, კალბატონო ინიგა. თქვენნაირი პოლიტიკანული პროჭული დამოკიდებულებით და კიდე ბევრი ვინ ჩვენთან ტრიალებს, ვითომ პოეტები, ვითომ მაგარი სამხედროები, ვითომ ესენი, ვითომ ისინი. აი ეს არის რეალობა. თქვენ ხართ ყველაზე მიუღებელი და ყველაზე საზიზღარი ორგანიზმი, რომელმაც ქართულ ოცნებას მიცა საშუალება გაეპრავებინა ნაციონალური მოძრაობა. რაც შეეხება საკითხებს, როდესაც მიდიოდა ნაციონალური მოძრაობის მხილება მათი ტელევიზიით, გამოთიოდნენ და მანამდე აგინებდნენ სერგო თეთრაძის მკვლელებს, სადამდეც ეს ყველაფერი ჭირდებოდათ. როგორც კი მკვლელებთან, პროჭებთან და დედამოწყვილებთან საქმეებს დაალაგებდა თარხანა და ირმა, ეგრევე წყდებოდა მათ წინააღმდეგ ლაპარაკი მათი ტელევიზიიდან. მაგალითად ესეთი იყო, მაგალითად სერგო თეთრაძის დაუშჩილი მკვლელი, რომელსაც მე პირადად ვიცნობ, სხვათა შორის ვიღაცა ლევან გაბუნია, რომელიც მასტერას მარჯვენა ხელი იყო და ახალა იასი და ბევრი სისხლიანი საქმეები აქვს ნაკეთები კაცის წამებებიდან და ასე. სერგო თეთრაძის სახლიდან გამყვანი კაცის, რომელიც სერგო თეთრაძე იყო ავღანეთში უმაღლესი საბჭოთა ჯილდოს მფლობელი. ახლა ვიღაცა შეიძლება არ მოსწონს ეს ყველაფერი, მაგრამ სერგო თეთრაძე იყო ქართველი კაცი და ბევრი ქართველი ომობდა ავღანეთში საბჭოთა მისიის დროს, როგორც აი ახლა დემოკრატიული საქართველოს დროს. ხო, თითქოს ყველაფერი შეიცვალა, მაგრამ არა, ქართული სისხლი მაინც უნდა დაღვრილიყო იქ საღაცა ვიღაცის მიწაზე. და ეს რატო ვამბობ, ეს ბიჭი იყო ეს კაცი იყო მეომარი კაცი, პოლკოვნიკი კაცი იყო. კაცი, რომელსაც ხელჩართულ ბრძოლაში ყავდა დუშმანები მოკლული, იმითი რა ქვია, უბრალო კოვზით. იმიტომ რომ ტყუები დაელიათ და როდესაც გადავიდა ბრძოლა ხელჩართულ ბრძოლაში სანგარში, მან ასე გამოიჩინა თავი. და მიღებული ჰქონდა ესეთი მედალი, იყო უმაღლესი, значок Красной Звезды. დაიჭირეს ესეთი კაცი. ჩვენ სამხედრო აკადემიაში გვასწავლიდა ბატონი სერგო, მე ძალიან მკაცრი სამხედრო დისციპლინირებული პიროვნება.
დაიჭირეს ბიჭო ეს კაცი და გააუპატიურეს ციხეში და გაუპატიურების დროს მოკვდა. შემოაკვდა, გული გაუჩერდა და მოკვდა. Da, mi se mkuleli vigața gabunia, dresat să-mi șveni vrea dat izgarit. Dar roci rdeboda, tamaze la parake, irma clina și ăsta, ac pchalas. I la parake, smai n-am să-mi rdeboda. Dar mere nu mires. S-a ciro la gața ebi, dar mere gaciuntnen. A e s-a dis realupa. Țare realupa. Dar asta tiram de intemalt, ca prave buli ești măcmaițis. Akia Barbakadze, Ais Gandoni, Kadacema Mihavda, Magat Egrețo de Bul Televizia și Rudamiza Gulah Tilat Geumle, Bitra, Medamiza Hamiz, Kadacema și Mihavda Iula Barak, Kacim Gonia. No, ha, arci se ti didi asa, e soaro, te talebim codnoda, Magalita, Zuiat Gamsa Hurdia, Zuine Brțodara. Ais Porocia și Levese. Vins turmet, pirueli esrole, stoia sa cartulos, პირველ პრეზიდენტს პუჩისტები დიაგნოზები ჰქონდა ირმაინაშვილის ტელევიზიაში გადაცემა. მართლა თქვენი დედა მოვთხა, თქვენ კი გაქვთ დიაგნოზი დასმული. აკია ბარბაკაძე, რომელიც არც ერთ რეალურ შეტაკებაში არ ყოფილა აფხაზეთის დროს. ეი, მე მებრძოლების გამოკითხვებს მოუსმინეთ. როგორც კობა კობალაძე და როგორც აი ესენი რა ქვია დავიჭერი ასევკენი, ისევკენი. ნარკოტიკში გაბრუებული სირები იქ ომის დროს, ვინ ვის ესროდა იმას რო ვერ გებულობდა ბარეული, აი ვინც გმირი იყო და ნამდვილი ვაჟკაცი იყო უკვე მიწაში წევს. Და ბევრი ისეთი, ვინც დასაბასებელი იყო, საერთოდ ვეტერანის სტატუსის გარეშე დადის. Და ესენი, ეს ნარკომანები, იარაღით მოვაჭრეები. Დღეს ზოგი ვეტერანთა დეპარტამენტში ზის, ზოგი პარლამენტში ზის, ზოგი იმ ხელისუფლებაში ზის, ზოგი ყლინაშვილთან ზის. Მერე აგერ ვიღაცა ყლემახაჩა ყლიფონა იმას პარტიაში დაიჯინეს აგერ თარხანამ და იმან კობალაძე ოცნებასთან დაჭიდა და აკია იქეთ დაცებში გადაჭიდა და ავშენდით და რაღა გვიჭირს ბიჭო და თუ რამე მოხდა კიდე ქვეყანაში სამ წელიწადში 20 წელიწადში სამი ომი ჰქონდა უგაცრავად რა. ესენი გამოდიან და უმაღლეს ჯილდოს აძლევენ ვიღაცა ჩაჩიბაიას. არ არსებობს ხალხო საქართველოში ამხელა ჩინი კაც მისცე და ამდენი ტერიტორია ჰქონდეს დაკარგული. ჩაჩიბაია ვიღაცა გამოსირებული, რომელმაც 2008 წლის ომის დროს, აი გეტყვით ახლა შეხედე, 2008 წლის ომი რო ჰქონდა და მიწებს ვკარგავდით, სააკაშვილი ჩაჩიბაიას, ვლადოია ჩაჩიბაიას უფორმებდა მიწებს უფორმებდა. კოჯორ ტაბახმელაში ერთლარად ჩუქნიდა მაგა აკია ბარბაკაძეს და მიწებს 2008 წლის აგვისტოს თვეში. აი ირმა ყლინაშვილი და ტრაკფხალ მოურავი წმინდანები. Ramhela anklavia turme egeni qualaferi sinambileshi ra da meru e shekitqva davsvi mera vitsodi imagine igeni metrageebi tu iqven ertmanetis me esusis failebi ro gamochita i qualaferi ezera da i vechobdi amas mara katsuri khedvit da gorznobit da intuitsiit mara amdoneze ra vitsodi akhla is chachibaya meuneba ilia ირმა ყლინაშვილთან როა ამაზე ტელევიზიაზე, ახლა რა დროისო იმის თემა ბრძოლა არისო იმის ხიდაშელებთან და ჩაჩიბაიებთან, აბა ჩაჩიბაია რას მეტყოდა ჩაჩიბაიაზე? ბევრია სალაპარაკო ამ თემაზე რა. გულახდილად გეტყვით, ძალიან სიღრმისეულად უნდა წავიდეთ ჩვენ ამის რეალობაში, მაგრამ ბიჭო, სადამდე უნდა დავეცეთ, რომ საბოლოოდ დავიწყოთ პრობლემის არსის აღმოფხვრა. ჩვენი ქვეყანა დავადებულია, სამკურნალოა. და ვიღაცა გამოვიდა იმას იტყვის, შენ სულ ნეგატივს აშუქებ. პოზიტივი კი და იმედის ტელევიზიაზე გადართი, ანრია ჯოხაძე ცეკვავს, აგერ გაიხდი და კერძს განახებს. გადართი აგერ საკუთარი ცოლის უკანალს განახებს ვიღაცა ნოე. განახებს, უპრობლემოდ განახებს. მე განახებენ როგორ მიიყვანენ ბაღში ბავშვს.
და დატოვებს წმინდა ოჯახი და ასე ეს კლეურ სიუჟეტებს TikTok-ურ ვარიანტებს დაგიტოვებენ და იყავით ბედნიერი. მოკრედი გარ შეიძლება. რა ასლაპარო პოზიტივი გინდა? მე პოზიტივი თუ გინდა შეჩემისა მე რატო მიყურებ? რასელი ჩემგან გამწარებული კაცი ხარ და მიტო ამბობ შენ ამას. გამწარებული ბედნიერი უნდა ვიყო ჩემი ქვეყანა რომ კუდება? ერთი კაცი ბედნიერებას თუ სამშობლო და სინდისი უარყავი მიაღწევ ნახავ რა პრობლემა არის. მით უმეტეს თუ დებილი არ ხარ და თუ შენ გაქვს იმის შნო, შენი განათლებით, შენი შესაძლებლობით და შენი შნოთი უცხოეთში პური იშოვა და ჭამოდა სვა და ოჯახი ყავდეს კმაყოფილი, რატო ვერ იქნებ ბედნიერი თუ სამშობლოზე არ დარდობ? თუ წარსულო ხარ და რა პრობლემა არის? მარა თუ სხვანაირად ფიქრობ ბედნიერებას ვერ გძნობ ბოლომდე. და თუ შენიერი არ არის ბედნიერი, მაშინ ვერ შენი ხდები ბედნიერი თუ შენი ქვეყანა გიყვარს. ამაში მთელი უბედურობა. 2,800,000 კაცი არის საქართველოდან ემიგრირებული. 2,800,000. ჩემი ოჯახიც ამ 2,800,000-ში შედის. მე არ გავთავხედები ისე რომ ვთქვა რომ მე ამ 2,800,000 კაცის აზრს გამოვხატავ. მარა ნახევარზე მეტი სასრო გამოვხატავ, ეს ნამდვილად ვიცი. ხო, ასეა. სიმართლის ლაპარაკი არც სარწმუნოების შეურაცხყოფა, არც ვინმეს დამცირება და არც ვინმეს ფეხქვეშ გაგდება. სიმართლის ლაპარაკი არის სიმართლის ლაპარაკი. ახლა რა არის, ცით, მე ამ წუთას არ მაქვს ტექნიკურად მაგის შესაძლებლობა, თუმცა მომავალში ვიფიქრებ ამაზე. რომ განახოთ აი ეს ფრაგმენტი, სადაც ირმა ინაშვილმა და ტრაგფხანამ საკუთარი თავები გამოახატიეს ამ ხატს, მავედრებელის პოზაში ესეთი ხელით და ინგულიკას იმითი რა ქვია, ესეთი პორნოის როაკ რა ქვია, თავშალი ასე წაგრული. ჯერთი ეს არაკანონიკურია, ცნობისთვის რომ იცოდეთ რა, იმ კანონიკას აქვს თავისი წესები და ესეთი ფორმა, ესეთი თავშალი საკლა ასე არ მოსულა რა. ეს ერთი და მერე მეორე, ხა არ ვიცი თქვენ დააკვირდით თუ არა, ამათი ფიგურის უკან დგას მეტად მოციფული მამაკაცი, ესეთი ავანტყოფური სახით. წვერი უფრო მოუშვიათ ცოტა და უმგონებია ჩვითონ ცადეს იმაში ჩაჯენა, რა ქვია, ფრაგმენტებში და ალბათ უამრავმა თქვენგანმა ვერ იცნო ის ვინ არის მესამე. მე გეტყვით აგერ მესამე ვინ არის. მესამე არის ზვიადია ტომარაძე. ახლა თქვენ გააკეთეთ დასკვნები, რუსეთში დაიწერა ეს ეგრეთ წოდებული აღალი წმინდანების ხატი. მაგრამ მე ამით ასულაც არ მინდა დისკრედიტაცია მოახდინო რუსულ-ქართული ურთიერთობებს, მე მინდა გავუმიჯნო რა. სიმართლე და სიყალბე ერთმანეთისაგან. ვინ არის ეს ზვიადა ტომარაძე? ზვიადა ტომარაძე ბატონო არის რაინდი ვასაძის, მე ასე უძახი, საჭურჭულეთ მწირთველი. უგაცრავად დავლევჩაის. რა ხდება ცი? აი ემაში რა დიდ ესპანელ მწერალს იდალგო დონ კიხოტი როა გაწერილი ასეთი, ხო? ხო ყავს ესეთი ამ რაინც, ну ამ იდალგოს, ხო? იდალგო კიდე აზნაური არის ბატონებო, ესპანურიდან თარგმანი რო გავაკეთოთ და ხო ყავს ის საჭურჭო პირთელი სანჩო პანსა. ну აჰა, სანჩო პანსასავით სულხანი არ არის ბატონი ტომარაძე, მაგრამ აი ესე დაახლოებით როგორი როჟაა, იცი? როგორც სანჩო ადიდებდა მის ბატონს, მის რაინც უხარეს სახის რაინც დააკვირდი და ბრჭყალებში ვამბობ ამას, თუ არა საწინააღმდეგო კი არაფერი არა მაქვს. დონ კიხოტი არის მსოფლიო კლასიკა და წარმოუდგენელია ამას, აი იდიოტი ვასაზე შეადარო, მაგრამ აი ესეთი ნიჰილისტური ბრიყბული, აი ესეთი რო დაიკავებს ეს სახეს, ეს ცნობილი მილიონერი ვასაზე ეკლესიით და ქრისტეს სისხლით მოვაჭრე გნიდა, აი ესე რო დაიკავებს სახეს, ხომ თუმრო
caristis cu neptam brzola și ședea mea, ha, significația sa că tebz rahdeba si n-am duileși, da? Ai im hatis egrețo de bulmati, ahalic minda nebis hatis ucara, parda trigale, da? Da, sinam duile și rău, scola, sa cartuelo și uasa de scaxdili, milioner, ta s-a dat, ertma baușma, roi s-a luat, a tiat tasi euro, hirebulebis, ca da sa hadia. Romi, arnuci, celica ci tu tueși, tu nu dați celica ci ius. Mar mi vici ro, goni celica ci are, tueși are, ugața, ma pati, tasi. Da, vinari, si ci tu, mi si scoli, sunt tavare, tavare, rogorgitra, tehla, am și academii, s-a scola, ar scola e bine sua, sidan, patoni jahmai, ziaris, tauri religiuri, rogorgit ratehlas, sult mompeni im garemos. Stalo bine, parlamenti și le vida, esenida, isenida, isen peuri, arvici haradar cu scola, sminda, Gheorghi tu, sa vahtan gorgasa le mara, pa vorbim cu așa, se arțerti oboli, i carzaulus. Arțerti om și da opulis și lui Carstaulus. Tatis Ceahmai, se da ieheps cârtamat, puls romere, ești cipita și a tormuzo, sa se am gândit acție, sunt gadmoți, eu schelit, da se gade, tot sta. Sa helita mami, sa tata zisa, tata sunt, sa tata zisa, tata pas, da. Da loțos mrevli, prostorat panaticos ta brbo. Coșiebis, da pseudoraindebis. Rogor შეიძლება Don Quixote-ის მოხსენიება ცუდად. Როდესაც ან იმას იდეალების წამდა, იმას წმინდა იდეალების წამდა. Და როგორ არიგებს სანჩოს, რომ აი ესეთი აი მართლად რო დანიშნავს კონსულის, რომ აქ ალის ცრემლებმა არ მოგატყოს სანჩო სამართლიანობის განშჩის დროს. Როგორ გონია რა თქვი, Don Quixote მილიარდელი იყო, როგორ ლევანა ვასაძე? Ani se arăcuie Tomaraze, Sancho Pansa Savit, isa aprihui are, rogoda șlia, gra, am susis paile, spiruele, hutea viro, jahma izestan, iar tertin dobi da autorul liperi, a vins darbis, da, vins asruleb, da, mis dau alebeps, ro ai ces țina ahmdex, am calux, a zgodă, jahma izerga mucenilio. Amas ca e că tebia intervenție, da, es unda dam schmoda, es na bozuari, amat ahalic მინდანების ხაზზე გამოსახული პროჩი უგან როდგა ზარიერგარჩი გერმაინაშვილის და თარხარმა ურავის გვერდზე და უნდა მოეხდინა ჩემი მხილება რომ თურმე მე ვებრძვი ეკლესიას და ვებრძვი ქართულ მართლმადიდებლურ სიწმინდეებს აი ეს გამოსირებული ეს რა მართლა ეკლესიის და ქართველი ხალხის სარწმუნოებით მოვაჭრე დაჯგუფება რაც ამგენმა ეხლა ერთობლივად ზიანი მიაყენეს ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას თავიანთი აი ესეთი სტალინური შეფუთვებით გაცამწერება მოახდინეს ზოგადად სიწმინდეების შეურაცხყოფა მიაყენეს ამ წმინდანებს ხო აი საბერძნეთში საბერძნეთის ხო არ არის რუსეთი საბერძნეთში არის წმინდა მატრონას ფრესკები გამოსახული და მას ატიპს მიაგებენ მართლმადიდებელი ქრისტიანები არ შეიძლება როგორ შეიძლება წმინდანს კონდეს და წმინდანის აღქმა მოხდეს ეთნიკური ნიშნით წმინდანი აი წმინდანი უწმინდურობა ის სხვის სიწმინდეს რო შეურაცხყოფ და ესეც შეიძლება იყოს მარტო ნატაია ფერაძე და მე ნამდვილად გეტყვით ამ წუთას რაღაც რო არა მაქვს და შესაძლებლობა არა მაქვს იმიტომ დავზურძნობ ზუსტად გადავიტანე ვირუსი და არა მაქვს ის ემოციები და ის ძალა რომ ბოლომდე წავყვე ამ საკითხეს მე ახლოეს პერიოდში მე ამას გავაკეთებ აუცილებლად გავაკეთებ აი ის ნაბოზვარი ელისაშვილი რომ გამოდის და კიდე მხარს უჭერს ფერაძის საქციელს და შეურაცხყოფას აყენებს დედამატრონას ხალხს აი ეს არის კიდე უბედურება რუსი წმინდანი და Serafim Saroveli da, ეს ენდი, აბა არა ყავს რუსებს წმინდანები? Და ვიღაცისთვის შეიძლება მისაღები იყოს და ვიღაცასთვის თუ არ იქნა მისაღები, რა ვქნა? ელისაშვილი გავხადო წმინდანი, საკუთარი მუტელი დიშვილი რომ მიიყვანა მისი ეგრეთ წოდებული
პარტიის წევრის იოსელიანის მოადგილეთ იქ სახალხო დამცველად რო დანიშნა და სანამ აქედან ყოველდღე დედის მუტელს არ ვაგინებთ მაგალითის საშუალებას მანამდე რო არ გამოიყვანა იმ ეგრეთ წოდებული ბუნაგიდან შენ მე ერში მითხარი წმინდანობა თუ არა ღმერთთან ღმერთი განსჯის ვინაა წმინდანი და ვინ არის ჯოჯოხეთის მაშხალა და ელისაშვილი გამოდის და აკეთებს ელისაშვილი არ ჩვეულებრივ ჩაჯმული ტიპი კარგად დაუძაღა იმ ბერძენმა ტიპმა არ შეიჯვა კი არა თავზე გადაიჯვა ბიჭო ამ კაცმა ანუ ამაზე მეტი რა უნდა აღუწერო მისი დიშვილი რომ მიიყვანა იქ იოსელიანთან სახალხო დამცველის აპარატში ამაზე მეც ვერ გააკეთებს ტიპი ხელისუფლებაში მოსული არისო და ნეპოტიზმის და კორუფციის ყველაზე აშკარა მაგალითი გააკეთა და მე გვაჯერებდა ის მისი ყლექალა დიშვილი რომ ეს ნორმალური იყო და ეს იოსელიანი ქართული ოცნების დამფინანსებელი მისი პარტიის წევრი და თანამოაზრე დღევანდელი ხელისუფლების აგერ მცხეთაში კუპონებზე შეძენილ ელექტროჰეს ფლოპს საიდანაც პარავს ქართველიერს ენერგიას ფულს ძალას და პლუს ამას რასაც აკეთებს ამისანაცვლოდ კი ეგერ კალაძეებთან კოლაბორაციაში მყოფი დამჯდარი იქ და შენ დაუკარ რა კარგია ცხოვრება ხო მოკლედ მე ალბათ ველოდები ახალ ხატს ბჭყალებში სადაც ბიძინა ნეტარი ბიძინა იქნება გამოსახული მარჯვნივ იქნება ტანჯული ირაკლინ და აქეთ მარცხნივ ტეტრამორფის ფრთებით თუ არ იცით ტეტრამორფი ირმაინაშვილი შეეკითხეთ რა არის გამოსახული იქნება პაპუაშვილი და ამ ახალ ხატზე აუცილებლად ჩვენ ახლა იცი რა ხუმრობა და ბჭო როგორ უნდა გავიგოთ აბა აი ყველა მე ამდენი ხანი ვთვლიდი რომ ეს ადამიანები იყვნენ ნაძირლები რა აი ეხლა უბრალოდ ეგენი მე მეწოდებია ირმა ინაშვილი და თარხან მოურავი ორივე მეწოდება გულახდილად გეუბნებით რა მე ამ ხალხზე ვერ რასოდე სერიოზული კრიტიკით ვერ ვილაპარაკე ვერ დავკავდები რა აი ვიღაცა წერს წმინდა თარხანა და წმინდა ირმა ვინც ის რამდენმა სანთელი დაუნთო ამ გაჭირვებულებსო არ ვიცი რა ეთყობა მიუვათ ნეტავი მიუვიდეთ მე არა ვარ წინააღმდეგ მე ვინ მეკითხება მაგრამ ნეტა მაგენს მართლა უნდა უნთებდეთ სანთელს და უნდა ვიხსენიებდეთ როგორც შეეციოთ ღმერთი ამხელა უწმინდურებაში მყოფ ამ პარტავენ ბრიყვებს და ხო აი ვიღაცა მეუბნება სახელი და გვარი არა აქვს სამწუხაროდ რა შენე ბიჭო რას იგინები ეს შენ დედაც მოთხანგილე რა და გადაარტე ეგ რიმეძე და არ შეგაგინებენ ჯიგარა ხო აი მართლა უნდა იმავშებოდეთ რა უნდა გქონდეს ამ ხალხის მიმართ რაღაცნაირი სიბრალურის სიბრალურის შეგრძნება იმიტომ რომ არის ადამიანები ვინც უნდა გიყვარდეს ჭეშმარიტ ქრისტიანს არის ადამიანები ვინც უნდა გეცოდებოდეს ჭეშმარიტ ქრისტიანს სიძულვილის ადგილი გულში არა აქვს არა მაგ გულახდილად გეტყვით სიძულვილი მაგრამ რა არის იცი რო დავფიქრდები რომ სიყვარულის არა მაქვს ამათ მიმართ რა წარმოუდგენელია რომ აი სიყვარული მქონდეს ხალხის მიმართ ვინც მე სამშობლოს მართმის მე არ უმალავ მე არა ვარ კარგი ქრისტიანი მე არა ვარ მისაბაძი მაგალითი მაგრამ არც ეგენი არ არის მისაბაძი მაგალითები თავები რომ იმაზე გამოხატეს რა ქვია კანონიკურად ახლა ბჭალებში კანონიკურად ეგ იყო აი გულახდილად გეუბნებით ეს იყო ჩემთვის საზღვარი აბსოლუტურად ყო კიდე აქამდე რაღაცა კრიტიკის დონეზე შეიძლება დავფიქრებულიყავი და მე თქვა რომ აი ნუ ასეთი მამაძაღლები ხართ ეს რო გააკეთეს ესე იგი წარმოგიდგენიათ ამათ ღმერთთან მიაჩნიათ საკუთარი თავები ღმერთთან მიაჩნიათ საკუთარი თავები ღმერთთან ვერ ვიცი
მაკულატურა გამოიტანეს და აჯერებენ ხალხს, რომ აი შეხედეთ ქახალზე რამდენი ისა გვაქვს, რა ქვია, ხმები ტრაქში გაიკეთოს იმა ინაშვილმა და აკუჭოსაც და გაიჭოს უკინე და გაარჩოს თარხანას კიდე და ვინც აყავს იმ პარტიის დაფინანსებაში მიღებულ მილიონებში 20 კაცი რო ძოვს და ხარ კმაყოფილი. ხაკედან ხა რა იცი უსახელო უგვარო ტროლები ვინც იგინებით მე მესმის თქვენი გულის ტკივილი თქვენ თქვენ გარდა ამ ხელისუფლების აწარმი ქარხანა სადაც აი ჩემ ახლობელს ახლა გულახდილად გეტყვით მткиვა რა არა არ მინდა ამ ეტაპზე ამაზე ვილაპარაკო მაგრამ აი ესეთი გამოსვლების გულისთვის წართვეს სოციალური დახმარება იმიტომ რომ არის ჩემი ახლობელი რა უნდა ვილაპარაკო ახლა მე ვიღაცა რო აქ კომენტარს ვერ დაწეს ა იმ სოციალური დაზღვევის უფროს იმ აგენტს ეგრეთ წოდა იმას დედა აქ მოთხოვ პირდაპირ ეთქვი რა იმიტომ რომ მე მაგასაც ჩემნაირი ტიპი თუ დამაჯდებოდა ზურგზე მე მაგას არ ვისურვებდი მაგრამ თქვენ წარმოგიდგენიათ რა დღეში არის ქართველი ხალხი რამდენ ვიღაცას ეყოლება ეხლა გაჭირებულ ჩემნაირი კომაგი ეყოლება ან მე ყოველას პრობლემა ვიცი რამდენ ადამიანს დაჩაგრავენ რამდენ ადამიანს გააუბედურებენ ხალხს მაცივარი არა აქვს ბიჭო სახში საფხუშ წყალი რო შედოს თუ არა ხორცი რო დიდი ხანი არიდება გაჭირებული ხალხის მაცივარში და გაკეთებული საჭმელი დიდი ხანი არ რჩება ეგ გასაგებია და ამაი რა ადამიანებს ართმევენ სოციალურ დახმარებას და ამას აკეთებს ხელისუფლება რომელიც მოიყვანა იმ ადამიანებმა ამაზე გვექნება ცალკე სალაპარაკო მაგრამ სანამ ახლა ამაზე სალაპარაკოთ მოვიცლიდე და გადავიდოდე მე ამ ყველაფერზე სალაპარაკოთ მე მინდა რომ აი ეს ორი არსება ორი მატყუარა ორი დისკრედიტატორი ქართული პოლიტიკის და ქართული სიმართლის და ქართული მართლმსაჯულების და ეკლესიის რეალური მტრები ესენი ისე გნიდები საბოლოოდ გავაკეთო მათი ლუსტრაცია რა ჯერ ბიჭო აფხაზეთში ხატი შეწირეს აფხაზეთში და ხატი ჩაიწერეს როგორი კონდიციით იცი მე პირადად არა მაქვს ამაზე არ არსებითი პრობლემა იმიტომ რომ უფლის მადლი შეიძლება ნებისმიერ ფორმატში დაიშვას არის ხატები გაზეთის იმიდან მოდით მირონი მაგრამ როცა კაცო პოლიტიკოსი ხარ როდესაც ამხელა პრობლემები არის ჩვენ შორის ხო აფხაზეთში გულისხმობ ამას კარდონზე გადაბეჭდილი რეპროდუქცია რატომ უნდა შეწიროა იქ ატონში რატომ უნდა გააკეთო ეგეთი რაღაცა თუნდაც იმიტომ რომ ვიღაცას სალაპარაკო არ მისცე და რა მოხდა იცი მე აი შემოუბრუნეს და უკანის როლის როგორი პრივეტიც გააკეთეს ისეთი ატვეტი მისცეს უკან წარმოადგენსო ისეთ ღირებულებასო რომ აქ დავდოთ მე იმას არ ვამბობ რომ ის პასუხი იყოს წორი მაგრამ ამგენს ფულის გადახდაც კი დაენანათ იმისთვის რომ ხატი ისეთ კონდიციაში შეეწირათ ჩვენი ურთიერთობების გულისთვის ამგენის ჰაიპს გამოკიდებული რეკლამატორი დედები რომ მოვთყან ამათი რა და შემიყვანოს კიდე ირმაში ინაშულად უნდა იმ ხალხის სიაში ვინც მაგას აგინებს და ლანძღავს პროსტო მე მაგენისგან განსხვავებით დამსახურებულად ვეუბნები ამას ყველაფერს წმინდანი ახლა რაც შეეხება ქართულ დიასპორას და ქართულ ემიგრაციას განსაკუთრებით რუსეთში ვისაც იმედი გააქვთ რომ ინაშვილი მაგ ჩამოსული რაღაცას იზამს მორგოშია რაღაცას იზამს არა ჩემო კარგებო არა
თქვენ ნებისმიერი ფორმატით თუ გგონიათ, რომ რადგან მე ახლა ამას ევროპიდან ლაპარაკობ, მე წერი ვარ ამურთიერ, ნუ ასეთ რაღაცებს ახვევენ ძირითადად ამ იმაში, რა ქვია, თავის-თავის გასაправებლად, თავის-თავის სავსი ნაკეთები სიმახინჯის დასამალად რა. მე ვერ მოიძებნება კაცი დედამიწის სულგზე, რომელიც მე ბრალს დამდებს პოლიტიკაში პოლიტიკით. გამეკეთებიოს ის და ამეღოს ის, რაც ადამიანის ცხოვრებას ცვლის. ან თუნდაც სუფრისპული როჯდებიან შლიან და ჭამინ. გულახდილად გეუბნებით ამას რა. ჰა, მოიძებნეთ, გამოდით თქვენ დედამოწყვილები. ხო ხართ, ხო ყველაზე ყველაფერი იცით. რა ვიყიდე, რომელი ვილა ვიყიდე, რომელი სასახლე ვიყიდე, რომელი მანქანა ვიყიდე, ვის რა ვაჩუქე, ღარიბაშვილი ვიტყე ვაჩუქე ჩემ ცოლს, თუ ისინი მალდივების კუნძულზე წავიყვანე, თუ რა ვქენი. რა რითი ვიხმარე საზოგადოების ინტერესი ან საზოგადოება? ერთი ფაქტი არსებობს ამისი. თქვენ მაგ ირმა ყლინაშვილებო, ჩაჩიბაიებო, ტრაკფხალმოურავებო, გოშიებო, მორგოშიებო, დაწყებული ბიჭო, ქართული მიწა ერთი ლარიდან აგაქთ მისაკუთრებული. ჩვენ როცა მაგ მიწის გულისთვის ომობდით, თქვენ მაგ მიწებს იპარავდით. აი ეს არის სიმართლე. და თქვენ ამაზე ლაპარაკის გეშინი გამოვა ვიღაცა და მეტყვი, შენი უზდელი ასე, შენი უზდელი ისე. სტილობა გინდა? აა, როგორ სტილობა გინდა? როგორ უნდა ველაპარაკო ახლა მე ჩაჩიბაიას, ღარიბაშვილს, ივანიშვილს, სააკაშვილს, როგორ უნდა ველაპარაკო ამათ? ბატონო ბიზინა, ბატონო მიხეილ, ბატონო დავით, ქალბატონო ირმა, ბატონო მორგოშია, ის საერთოდ ბატონო კი არა, საერთოდ ის ძალკე ფენომენია. მაგრამ მაინც რა. აი რა გინდათ, აი როგორ უნდა გელაპარაკოთ აბა თქვენ? მითხარით? როგორ გინდათ თქვენ? ქრისტემ რო თქვა ასე, რომ ხორებსო მარგალიტები არ დაუყაროთო? არა ხართ თქვენ ხორები? ა? ამ ხელა ქონება რო გაქვს მოპარული ჩემი ერის? ე თუნდაც აპატრიარქოში ჩაბუდებულო ყანდურებო, ათი მიკურკიტოლა და ჭერმი კურკიტოლა რო გინოდათ? ა არა ხართ თქვენ ყანდურები? ხართ თქვენ ყანდურები? ხართ. ნახა ესე მეუბნება, ჰო შეჩმორო, სად იყავი 2008 წელს, სად უთამაშებდი ტრაქს? ამას მწერს, ამ კომენტარს წავიკითხავ, სახელი სურათი არ აქვს და ის აქვს, რა ქვია, მოკლედ ლათინური ასოებით U S H A, მე არაბული ციფრებით 5 19 20 30 50. ამას უნდა უპასუხო მე. როგორ ანათქვამი? ხანდახანო დომილიო ქრუაო რჩეულიო, ხო? ნი, ეგრეა. ეგრეა, ეგრეა სამწუხაროდ. გაგიმარჯოთ, ჩემო გარგებო, მოგესალმებით ყველას. აჰა, ჩემი მთავარი მიზანი რა არის, იცი? აი ამ ლაივის ჩაწერის, აი აქ ეთერში გამოსვლის. მიჭირს და ძალიან მიჭირს საუბარი. მაგრამ ეს იმდა დროულად უნდა გამეკეთებია. და მე მივიჩინებ, რომ ეს გასაკეთებელი იყო რა, რომ ხვალდაზე უკვე ეს დაკარგავდა აქტუალობას. ამიტომ ჩემი სათხოვარი იქნება ეს, რომ გააზიარეთ ეს ვიდეო ლაივი და მოასმენიეთ სხვასაც და შემომიერთდით YouTube-ზე, შემომიერთდით. ჩემი თხოვნა იქნება, გამოიწერეთ ეს არხები. მე არა მაქვს იმ ხელა საშუალებები, მაგათ რო აქვს პროპაგანდონისტებს თავიანთი კუტოკები რო აქვს, გახსნით, მე მაქვს მხოლოდ ჩემი სოციალური სივრცეები რა. ეგ არის ასე ჩემო კარგებო. ამიტომ გულახდილად გეუბნებით, მე არასდროს არ ვწუწუნებ. როგორი ცხოვრებაც მქონდა, როგორშიც ვიმყოფები, მე მადლიერი ვარ ჩემი ღმერთის ყოველდღე რო ვიღოცებ მადლობას ვეუბნები, რომ ძალიან დიდი გამოცდილება მომცა მანახა რეალურად ადამიანები, გამოცნო მათი ნამდვილი სახეები ყველანაირი ნიღბების გარეშე და
ამაზე მეტი მედნიერება რა არის, რომ შენ იცი ვინ ვინ არის რა. Pirul ex-i șenșei, tavi unde gaiți, nu, mereu unde gaiți, nu, realul rad, scuze, mă grab. Realul rad, da, ești, roca, ai am hela si halbe, e jahevi, ho, e jahevi, e jahevi, e jahevi, am patra, am un silabat zara, mă grab. A, ce mi-e cu ea naši, ce hore bis, cam un silabi, da, da, ce vuli, usho cu ea naši, ce hore bis, da, mă grab, ce hore bis, cam un silabi, mă grab. Da, ce dare, bă, ce dare, bă, da, zgamă, udgebi, ho, da, prins, a zuga, du, e bis, politicis. Ce-mi gădăsăcheti la, ce-mi subiecturi adria. Mă gulăcti la ghetuitru. Am xelasi calbes. Rad cu un scuipanăși trialeps. Dar rad cu un guacțeus. Da, ești arii zustat, mizezi, misiro cu un vikceus. Si calbe. Si calbe. Aba scuarami arii metica tu. Si calbe eclesiași, si calbe jurnalisticași, si calbe politicași, si calbe scolași, si calbe jarși, si calbe polițiași, si calbe sazocadoebași. Aie si calbe hopav zustat. Da, amis tkmarom e si calbia, da, mi-e, ce mi-mi hridan. E sa ahmocita clelaze didi upatiebele sodua. Da, amis gulistuis, weekendis ustat gandevnili me chemi erida. Me ar meshinia sigudilis, mero sigudilis meshinodes. Me amas ar gavagetebdi dges razats vagetebdi. Tumtsa me vitsi es ra riskebtan aris da dakavshirebuli. Ani kategoria vints amas saertot ar uzakhis, aranairi riskis sakmes. Mă amas ახლა გეტყვით რატომ ლაპარაკო, მაგრამ კატეგორია რომელსაც ამას არ თulis რისკის ფასად დღეს სიმართლის ლაპარაკს თუნდაც აკეთებ საიდანაც მევა. Არც ჩემ ქვეყანაში არ დამინახია იქ ასეულობით აქციების დროს, ასეულობით აქციების დროს. გულახდილად გეუბნებით ამას. როდესაც მინისტრებთან, მინისტრის მოადგილეებთან, პრემიერ-მინისტრებთან და ასე შემდეგ აგად კაბინეტებში ვარდებოდი დედისტრაკის კინებით და კიდე ბევრ მაღალაკებთან. აი ეს არის რეალობა. აი ეს არის რეალობა. აქ ერთი მაგინებელი ყავს გიორგი. ტყე და ისინი აქ დაყერებული რაღაც ფონი ეთყობა ღარიბაშვილის მუტები ცოლის ტყე არის რა ეს. Cartulele ხალხის fost schițe de rocader. Gio, basketul, zi, șeni, se zic Gio, hara, rogorici, sara, că tarhal mă uravia, mepe, dar rogorici, mai e la șuliat, smindani, amide. Ai se zic tuliat, cu întui, si martlis la barak, mai asizam, si martlis, si martle, i knime bolum din atkwami. Si martle, i knime bolum din atkwami. Si martlis, da, la mevici, scoata jur, israeli. Imitorom, თქვენ არ გეშინიათ ამ წუთას ტყვიის. ერთი კაცი რო გამოდგეს და ხტყვია გესროლოთ თქვენ, გაასახებთ ტერორისტად, გაასახებთ ავადმყოფად, სულელად და ასე შემდეგ რა. და ნუ ამ კაცს ბოლოს გაუგეთებთ ლიკვიდაციას და დამთავრდება ამით ყველაფერი. მაგრამ სიმართლე რო თქვენ ტყვიაზე მეტად გაზიანებთ, ფაქტია. Პირდაპირ სიმართლის მქმნელ კაცს ვერ მოკლავთ, მოკლავთ და ნუ თავისთავად ეს გამოიწვევს სხვა პრობლემებს და თან ხო რაღაცა არის, იცით? თუ ვინმე გაბედა და იმაზე მეტი სიმართლე თქვა, ვიდრე ტყვია შეუძლია გესროლოთ. ხო, ანუ ეს უკვე ძალიან სერიოზულ პრობლემას შექმნის თქვენთან მიმართებაში. აი ამაშია სიმართლის უპირატესობა, ვიდრე თქვენს წინააღმდეგ ტყვიების როლის. მე გულახდილად გეტყვით, გიცნობთ კარგად და თქვენ როდესაც ეროვნულ ხელისუფლებას სიმართლის ფორმით ვერაფერი ვერ ესროლეთ, თქვენ ესროლეთ ტყვიები. ამიტომ მე თქვენ გიცნობთ, თქვენ ხელისუფლებაში ხართ იმ დღიდან, რაც დაამხეთ ქვეყანაში ეროვნული ხელისუფლება და ცდილობთ მთელი ამ ყველაფრის მერე ეს ხელისუფლება შეინარჩუნოთ ტყვიებით. მაგრამ დამიჯერეთ რა, თქვენ კი არა, ფარაონებმა დაამთავრეს თავიანთი მოღვაწეობა და გადაიქცნენ მტვერად და თქვენც არ ახართ თქვენ ფარაონები, არ თქვენი პატრონები არ არიან მეფეები და ნუ რა თქმა უნდა არც მათ გვამებს ელოდებათ პირამიდები. შემიძლია ასე გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ეფემერული მოვლენები ხართ რა. ისტორიის არც ერთ კიბეზე და არც ერთ საფეხურზე დამრჩენი არსებები არ ახართ.
აი ძა როგორი უხიმ ხამ როჟები ხარ იცი ვიღაცა ბახტაზე რო ყავდა რა ივანი შვალედური პერსონა რა აი ნუ არც ღვინო არც წყალი რაღაც აი შვალედური ქინზი რა საქართველოს პრემიერი აი ხო არა ბევრი ყავდა იქ ნაძირალა მაგრამ როგორი იცი არსად გამოჩენილი ქინზი რომელსაც არანაირი წარსული არ ქონდა მოიყვანეს და დადეს აი როგორი ტიპები ხართ? იცი როგორც აი მაგალითად გახარია არის რა. ივანიშვილის საჯდომიდან გამომძვრალ დროში, ახლა სანამდე ეს ახალი წმინდანია კიდე, სხვადასხვა რუსული ფესვებით. როგორი ტიპია, იცი? აი რას გავაკეთებდი, რაზე გავაკეთებდი იმას, რა ქვია, კომენტარს. გახარიას ტიპი, ვიღაცა კლიავი რა თქმა უნდა, უზის ნაციონალური მოძრაობის მდედრია ეს ასისღარი როჟა აციკლიცე, ყლიცლიცე. ხო და მიდის დიალოგი და ნუ მოკლედ ის ყლიტლიძე ლამის უნდა თქვას რომ ემასთან გახარია ჯგუფთან აქ ისა რა ქვია ალიანსი პოლიტიკური და ესე უნდა არა გვაქო ჩვენთან ალიანსი ეს თქვენან გაქვთო ჩვენთან ალიანსი ჩვენ თქვენთან არა გვაქო ალიანსი ის როგორ გავიგეთ ჩვენ თქვენ გამოგიყენიეთო ესე უთხრა გახარიას ტიპმა გამიგე და ამას აგონებენ ხალხს. და ჩვენიო ამ მომრჩეველიო ამას გაგვიგებს. გამიგე? და პოლიტიკოსი და პოლიტიკა, რომელიც დაფუძნებულია გამოყენებაზე, რა. აა, პოლიტიკა შესაძლოა ბევრი რამე მოსულა, მაგრამ აი ესე საჯაროდ ყველანაირი ნორმების დარღვევა, ჩამოშლა, გაძაღლება და გაუბედურება. აი რა არის ჩემო გარკვე რა. რაღაცა საზღურები მა ეს ციცერონი ამბობდა ბოლოს მე მეც კი გავიყიდეო რა. გამოდით თქვენ და მოტყულებო ციცერონზე მეტი მაგრები ხა დაადებით თქვენს კისრებს ჩამოიკიდეთ ესეთი პატარა აბრა და დააწერეთ ვისი საკუთრებები ხართ თქვენ პოლიტიკურად. რომელი დაჯგუფების ივანიშვილის ხართ, ნაციონალური მოძრაობის ხართ, თუ ვისი ხართ? ვინ დგას თქვენ სუკა? მოდი აქ ძალიან აქტიური ბიჭი გვყავს ჩვენ გიორგი და მე ამის სამასლარს დღეს გავაპრავებ. ანუ ეს არის სამასლარი, რომ იცოდეთ, რასაც უხდის უშიშროება რა. აი ეს ბიძინა ივანიშვილების პლასტიკური ბარათების ბეჭდავი რო არის რა, ლილუაშვილი სამასლარს უხდის. როლებს, რომლებიც აი ცნობილი სახეების და წარსულის ადამიანების ელექტრონულ ლაივებზე შემოდიან და ახორციელებენ წინასწარ დაგეგმენ შეტევებს ესეთ შეურაცხყოფებით და ამით. Ну მე მესამეთ მოვიხსენია შენი სახელი და აი ესეთ რაღაცას დაგაბარებ შენს უფროსთან გიო. ასე გადაეცი რომ და ბევრი ვიდეო გადამიღეთ, ბევრი ფოტო, ბევრი მოხსენება დამიწერეთ. მე ყველაფერს ვეცნობი აქ რა. მე რო გამიშხავდა და ის უშიშროების ფაილები გავიგე, აი მაშინ აი ხეზე რომ მიფსია ისიც კი დაფიქსირებული გაქვს. მაგრამ მე არ მეშინია, იმიტომ მე ტრადიციული მამაკაცი ვიყავი ყოველთვის, არ ჩემი სექსუალური ცხოვრების არ მეშინია, არ ჩემი მოშარდვის არ მეშინია, არ ჩემი ტუალეტში გასვლის არ მეშინია და ასე შემდეგ. აი მოკლედ რა მინდა იცი რო გითხრა? გიო, მე აუცილებლად გადავიღებ სურათს წელს ქვევით და გამოგიგზავნი შენ ჩემი მამაკაცური ღირებულებებით და დაკიდოს შენმა უფროსმა საძინებელში. მის საძინებელში. საკუთარ ცოლს რო ვერ მოტყავს, შეახედოს ჩემს სასქესო ორგანოზე. აი ამას კითხე შენ. ახლა წადი და გადაეცი ეს შენს უფროს. მე ბოდიშვიხდი ამ ხელა საზოგადოების წინაშე, მაგრამ აი ეს უצება თქვენ არ იცით რა ხდება რა, რომელიც ფულს გადაიხდის იმაში, რომ ინფორმაციის ჯერ ინფორმაციას გააჩნია რა, ქართველი კაცი რო კონგოში დაიგარგება, მეუმარი ბიჭი, რომელსაც ბატალიონის სიცოცხლე ყავს გადარჩენილი, სოსოსურაულზე მაგ ლაბარაკი, მაშინ მაგ საქმეს დავძდები აქ ეთიკეთ, ხო? და უშიშროება ფულში ხდი და იმაში, რომ ვიღაცას რესტორანში დავებადიჟები და ჩაეწერათ, რომ აბა მე რა გეგმემი მქონდა ამასთან დაკავშირებით. და რა ინფორმაციას ფლობდი.
ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფო ზრუნავდეს ჩემთან ერთად, ჩვენთვის ყველაზე დამსახურებული ადამიანის სამხედრო 2008 წლის ომის ვეტერანის გმირი კაცის გადასარჩენად, დაინტერესებულია იმით, რომ რაც შეიძლება ჩუმათვიყო, რომ იქ კაცი მოკვდეს, იმიტომ რომ კარგად ჩავარდა ის იქ ჯუნგლებში და უნდა მომკვდარიყო, იმიტომ იმან ბევრი რამე იცოდა, ის ცოცხალი აქ არ ჭირდებოდათ. Dai kide is chemi surati rogorc gitkhali me piradan gamogigzani gio shenam sagamos magas magaze guls ar dagtsqvet ra damit damijere shen uprosats eqopa da shens geqopa shen chegizlia gaamravlo da daige reproduktsia zan martevia da shemkhedot mere qoveli aktis tsinashe imto tken arapis tragi arakaks da dakmaqopilit ai es aris sinamdvile me tken vitsi rogor onda gelaparakot tken qovreba magra თენუბედურება რა არის ცი ამ ხალხს უამრავს და უამრავს კიდე ჯერა რომ აი იმ შენობებში იმ ინსტიტუციებში ადამიანები ზიან რა ხალხი ზიან ხალხი კი არა პროჭები ზიან უმრავლესობა იქ არის პროჭი შოული სამშობლოს მოვალატეზის მტერიზის იქ ოკუპირებულია როგორც ერი ისე ყველა ერის სახელით ყველა უცხება რომელშიდაც უნდა კეთდებოდეს ეროვნული საქმე. აა ამაზია საქმე. რომ მეგონა უარეს დღეში ვიყოფე რა ვქნა ჩემი მე საერთოდ რისი მომხრე ვარ იცი უნდა გამოქვეყნდეს ეს უშიშროების ფაილები რაც გამომჟღავნდა რა მე ამის მომხრე ვარ კიდე ერთხელ გეუბნებით ამას რომ ჩვენ უნდა აი თუ რამეს დავამარცხებთ დღეს ამხელა ფულია ჩადებული ჩვენიერი ცნობიერების გარკვეულში ჩვენ დავამარცხებთ აი ამ პროპაგანდონურ მანქანას იმ რეალობით დავამარცხებთ რასაც ესენი ფარულად გვიკეთებენ აი ეს არის რეალობა ადაშლი და კითხულობ რომელი მამაოს რომელი დედაოს განყავს შვილი ან რომ ვინ ვისგანა ორსულად გადაშლი და კითხულობ ვინ აიწია ანაფორა და ვის მიცა ტრაკი აგერ გადაშლი და კითხულობ ვინაა ჩოხოსანი და ამ ჩოხას როგორ იწევს და ანაფორა აიწია და ჩოხას არ მიცა თუ ტრაკის მისაცემად რაინდები უკაცრავად კომენტარს წავიკითხო ახლა მე აქ არავინ არ დამიპატიჟები ხართ ნებისმიერ დრო შეგიძლიათ მიბრძანდეთ აქ მე არავის არ ვთხოვ რომ ან არიან კატეგორია ვინც იცის დღევანდელი ეთერის მოტივი მე ვლაპარაკობ ერთ ადამიანზე კი არ ვლაპარაკობ მე ვლაპარაკობ სისტემაზე ხატად და მსგავსად ვინც აყავს შექმნილი ზუსტად დავესესხები აი ხატად და მსგავსად ვინც აყავს დღევანდელ махинч криминалურ ავტოკრატიულ სისტემას შექმნილი აი იმ ხატის და მსგავსების სახელით ვლაპარაკობ აი რა დღეში იმყოფება დღეს მთელი ერი თუ არა უფალი ამბობს ცნებაში რომ არა ხმენ თავი შენისა კერბი როგორ არ გაკერბი ხატებზე დაიხატეს მე თავი და ახლა იძახიან იმას რომ ხატები ეს ჩვენ არ აბართ მე ვამბობ რომ ეგეთი დამოკიდებულება არის საშიში. ზოგადად არის საშიში. მიუღებელი კი არა ესაა საშიში. მიუღებელი ჩემთვის შეიძლება ვიღაცის აზრი იყოს მიუღებელი, ვიღაცის არ იყოს მიუღებელი. საშიში რა არის, იცი? მე მინდა და რო არ მინდა, მე რო არავინ არ მეკითხება, მაგრამ ვინ უშდენში რო ამას მტენიან. ეს არის საშიში. და ახლა კიდე სანამ ჩემი საუბარი დასრულდებოდეს მინდა რომ საბოლოოდ აგერ ვთქვა ემიგრაციის გასაგონად ირმა ინაშვილმა და დავით არხანმა ურავმა თავიანთი ბილწი მახინჯი ეგრეთ წოდებული პოლიტიკური იმით რა ქვია
mecanismebit parlamentshi 2018 წელს ხმა მისცეს საქართველოს საგარეო დაზვერვის ბიუჯეტის გაზრდას, რითიც ხელი შეუწყვეს ჩვენი ემიგრაციის. თქვენი 2.800.000 კაცს ველაპარაკები. თვალთვალს უცხოეთში. Da, vin წარმოადგენს, იცით, იმ სუბიექტებს, რომლებსაც საქართველოს ბიუჯეტი ფულს უხდის, ჩვენაირებზე უცხოეთში ინფორმაციის მოსაგროვებლად, ვინც დააინტერესებს იქ. საქართველოს საპატრიარქოს დაქვემდებარებაში მყოფი ეკლესიები უცხოეთში და მრევლი. საქართველოს სათვისტომოები. საქართველოს საელჩოსთან აფილირებული ორგანიზაციები, რომლებიც ეფარებიან ქართულ კულტურისა და იდეოლოგიის დაცვას უცხოეთში. აი სად ჩადვეს ეს ფული საგარეო დაზვერვის და მას მისცეს დანიშნულება, რომ გაიგონ ის ადამიანები, რომლებიც საქართველოში გზავნიან ფულს, აი მიგეუბნებით ახლა თქვენ ამას, რომლებსაც გადმორიცხული აქვთ საქართველოში 10,000 დოლარზე მეტი. Da, განსაკუთრებით ის ადამიანები, განსაკუთრებით და პირიქში რო ჩაგიდებენ, გიო შენი დედის პირი მოვთყან მე რა, თუ არ მოხვიდე მაგ საქმისთვის ჩემთან. შენი ნამდვილი სახელით და გვარი და გამოიყვანე ენი დარღვანაც და ირმა. ვაგრძელებ რა, ლაპარაკს მინდა რომ ბოლომდე გავაკეთო ეგ ინფორმირება თქვენ. ვისაც უდებს ბანკში 20,000 ლარი და ზევით, ის უკვე ასულია უშიშროების კონტროლზე. და თუ ამ თანხის გამომგზავნი ავტორი უცხოეთშია, ასეთი ადამიანის ირგვლი უკვე იწყება გამოძიება, რომელსაც საქართველოს საგარეო დაზვერვის მანქანებით ანხორციელებენ. და როგორც გითხარით, ესეთი აგენტები იღებენ თანხას ევროში. არიან აგენტები უცხოეთში 50 ევროდან უფრო ზევით და ზევით. ესენი არიან, კიდე ერთხელ გეუბნებით რა, ძირითადად უსაბუთო ხალხი უცხოეთში, ძირითადად. სამწუხაროდ მიჭირს ამის თქმა, მაგრამ და ხალხი, რომელიც კვეთაში იყო შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და გამოშვებული ყავთ, აი აქ კონკრეტული მოტივებით. არის ასეთი კატეგორია. და მათ აძლევენ ინსტრუქციებს, როგორ შეინახონ თავი უცხოეთში. უწარსულო ხალხია, გაუბედურებული ხალხია, განა სპეციალურად გაზრდილი ხალხია ამისთვის, არა, გამოყენებული ხალხია პროსტო. რო განახათ შეიძლება შეგეცოდოთ რა. არიან მეტრაკეები, ჭირდებათ ესეთი ხალხი, ბევრი ყავთ. და ამ შემდეგ იციან მეთოდიკა და მოქმედებენ ამ მეთოდიკით. მე ესეთი კატეგორია მაგათი უმრავლესობა ვიცი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ვიცი. კი ბატონო, ძალიან კარგად ვიცი. და გულახდენად გეტყვით, რომ ესეთ ხალხი ჩემთან აქ ურთიერთობას ვერც ბედავს და ვერც გაბედავს. იმიტომ რომ დაასრულებს ძალიან ცუდად. მაგისთვის არსებობს შესაბამისი მიდგომები, რომ მე ფატალურად დაასრულონ თავიანთი ყოფა აქ. ამიტომ თავი შესაძლებლობები იციან და გაუდით იმათთან, ვინც ეს ყველაფერი არ იცის. მაგრამ ვინც საქართველოში თავისი სახელით ემიგრანტი, ისეთ შეძლებული ემიგრანტი დებს გარკვეულ თანხებს, რაღაცის შესაძენად, რაღაცის საყიდლად, რაღაცის და ეს შენაძენი, ეს ბიზნეს ნაბიჯები, თუ რა თქმა უნდა, ამის ქვემოთ უკვე ბიზნეს ინტერესებია. კვეთავს ქართული ოცნების და მათი
მათთან აფილირებული ჯგუფების ინტერეს, აი, იქ უკვე ძალიან ცუდი რაღაცები ემართება ამ ადამიანებს რა. აა, შენ არ ეც ემიგრანტი ხარ, მე ყოფილვარ მარტო მათხოვარი. აა, იო, შენ რა გთხოვე? ხო არ შეგიძლია რომ მითხრა. ემიგრანტი არა ვარ მე ხო. აა. მე ვარ მათხოვი, მაგრამ მე ვერ გავარკვე შენ რა გთხოვე? ე რა გითხრაბა? წადი ახლა შენ იშოვე ის 300 ლარი უკვე გეყოფ. აი ესეთი საკითხებია. მე შეიძლება ერთ დღეს გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, ისე რომ უფრო დეტალურად ვამცნოთ მთელს ემიგრაციას, როგორ და რანაირად ჯობს, თქვა საკუთარი თავის ფრაცია რო არ მოახდინონ უშროების თვალში ყველაფრის გაკეთება, შემიძლია ეს ფორმულებიც მივაწოდო საზოგადოებას, მაგრამ ახლა დღეს მაგის დროა და მაგის ის არ მაქვს, ნამდვილად არ მაქვს. საქართველოში თუ რამე მუშაობს უშიშროებაში ნორმალურად და კარგად, ეს არის ფინანსური ინსტიტუტები და დათვლა ამ ფინანსური ელემენტების, იმიტომ რომ ივანიშვილი და ივანიშვილის დაჯგუფება, როგორც ააკაშვილი, დიდ მნიშვნელობას აქცევს ეკონომიკურ მოძრაობებს. ეშინიათ კიდევაც რა, ვინმე არ მოახდინოს ჯერ კიდე თუ ვინმე არის რა გულანთებულად ყოფი ადამიანების მომარაგება და ყველა გამოსვლას და ყველა გამოხატვა სამწუხაროდ დღეს ჩვენს ქვეყანაში ჭირდება ეს რა, მინიმუმ კაცი რაღაციდან რო ჩამოვიდეს ფული უნდა რა, ეგა რა. ამიტომ ამის ეშინიათ გულახდილად კიდევ. ა მე იმას არ ვამბობ რომ ესენი ხალხს ვერ მოერევიან. ამათი ჯარი, ამათი ვამბობ, იმიტომ რომ ეს არაა საქართველოს ჯარი, ესა ბიძინა ივანიშვილის ჯარი. და სააკაშვილის დროს სააკაშვილის ჯარი იყო. ჩვენ არ ვთვლიდით ამას ბიჭები ასე, მაგრამ რეალობაში ასე იყო, იმიტომ რომ რო დაჭირდა 17 ნოემბერს გამოიყვანეს ქუჩაში. და ვინც იყო იმ 17 ნოემბერს ქუჩაში, ის ბიჭები თავში ხელებს იხლიდნენ იმის გულისთვის, რაც იქ ნახეს. იმიტომ რომ რეალობაში რა ხდება, იცი, ეს ჯარი, ეს პოლიცია, ეს საგარეო პრობლემებს პასუხს ვერ გასცემს. ეს შექმნილია იმისთვის, რომ საკუთარ ხალხს მოერივნო. რა 9 აპრილს მოხდა, იმისი გამეორებლები არიან, თორე იმის ტრაგიკი არა აქვს, რომ იქ ოკუპირებულ ტერიტორიებზე რამე გააკეთო. მე ჯარის კაცებზე არ ვლაპარაკობ. პოლიტიკურ ხელმძღვანელობაზე ვლაპარაკობ. ეგ არის რეალობა. და ამ ჯარს ყავს პოლიტიზირებული მართველები, როგორც არის ჩაჩიბაია, როგორც გელაპარაკეთ მე ბარბაგაძეები, ну, миси аналогები სულიერი შვილები იყარიან კიდე და შემდეგ და შემდეგ. ან შენ ბევრი შემიძლია ამ ყველაფერზე ვილაპარაკო, მაგრამ დღეს ახლა დავასრულებ ამ გამოსვლას და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით, აუცილებლად ვილაპარაკებთ ამ თემაზე. სალაპარაკო ბევრია, იმიტომ რომ ჩვენ უნდა განსაზღვროთ ერთხელ და სამუდამოდ და უნდა მივცეთ საზოგადოება სრული ინფორმაცია იმის შესახებ, იმ ზუსტი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არავითარი განსხვავებული იდეოლოგია ქართულოცნებასა, ნაციონალურ მოძრაობასა და მათ მარიონეტებს შორის არ არსებობს. ესენი არიან ერთი გარიგებული ძალა საქართველოს წინააღმდეგ. უიმუნიტეტო დაუცველი საზოგადოების წინააღმდეგ. ესენი არ ზარალდებიან. ხატზე მელნის როლით ჯაღმაიძე არ დაზარალებულა. ხატზე მელნის როლით არც ერთი ბჭყალებში მეუფე ჯიპიდან არ ჩამოვარდნილა. ხატზე მელნის როლით აშკარა გახდა ის, რომ არის დაუსჯელობა, რომ აშკარაა შეურაცხყოფა ჩვენი საუკუნოვანი საუკუნეების წინანდელი რელიგიის ჩვენი მრწამსის მიმართ. ხატზე მელნის როლით ილუსტრაცია მოხდა იმისი, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც შერჩევითად უდგება სამართალი. ოხ, არა, მინდოდა ხა ერთიდან გასვლა, მაგრამ ეს რო არ თქვა, პროსტო არ შემიძლია რა. мама фасили
რო გამოათრიეს ეკლესიიდან, ბავშვი ვიღავ იმაში, ბავშვი ვიღავ იმაში. Ma თქვენ ახლა დღეს ბევრი რო იგინებით, რო გამოდიხართ და რო ყვირი ხართ. Თქვენ ხო იყავით მოციფული კაცები, ბიჭო. Ა მერეც ხო იყავით მოციფული კაცები. Mereț comi gavi, da halai e bida isini, si hai și rugau și sogi, da sogi kide rug magdadi scuceași. Ai se girahte, bai, ți-ar se bu sua standard, da? Mama Basili, rialura, dar is same bulicați ce ni s-ar spune nu e bistuis. Romelit tavi siți minde si ți-au da hmana mogebuli. Magran este misahevi are o candore bistuis. Da, ais, საჭურჭულეთ მწვირთველი როჟები, მეტრაგეები, მეტრაგე ჩოხოსნები ბჭყალებში. მამა ბასილის ღირსების და საცავად არ გამოსულან იქ, იმიტომ რომ თურმე ის არისო მართლმადიდებლური ქრისტიანული ეკლესია, რომელსაც მანქანით დაეტაკა ნაცმოძრაობა. აი ის არისო საპატრიარქო საზრუნავი იქ. Normalul pactat miicinies, roma ma basilit avizm reultan, ger pe hebit gamotrie, se clasic, mi-a ebreus taușit sehliutres, dar mere escațit lebi gamuket escludanis jojoheci, dar ristuis, dar ristuis. Aia mi-a spus, mi-a spus, sadica, uite, uite, cu un mașin, am dres sadahart, sadahart, dres. Da, dres rats, eclesia și muhtara, e sarhde voda. Ახალია რამე, ან ნატაია ფერაძე, ან დღეს კოლაბორაციაში მყოფი, ეგრეთ წოდებული, ისა რა ქვია, ელისაშვილი რა, რა სხვა მომენტებია, სხვა სახეებია ესენი რეალობის. ჩვენ ამას ყველაფერს არ ვიცნობთ. აა, ამაზე უნდა ვილაპარაკოთ? ამაზე არ უნდა ვილაპარაკოთ, თუ უნდა ვილაპარაკოთ ამაზე? არ შეიძლება იყოს რაღაცა შერჩე, ან უნდა იყოს რაღაცა და იყოს. Საზოგადოდ ან არ უნდა იყოს რაღაცა და ან არ უნდა იყოს რაღაცა. Აი ეს არის. ეს არის ის, რასაც თქვენ გაურბიხართ მთელი ამ ხნის მანძილზე. შვიდობაში მოგახმაროთ ყველას. ის კონება, ვისაც პატიოსნად გააქვთ ნამდვილად ნაშოვნი, მაგრამ ვისაც პატიოსნად არ გააქვთ ნაშოვნი, ვინც ასე ძარცვავთ ქართულ საზოგადოებას და ქართველებს, რატო უნდა გქონდეთ თქვენ მშვიდობა? რატო უნდა იყოს თქვენს მხარეზე მშვიდობა? ძალიან მარტივი შეკითხვა. არ უნდა გაწუხებდეთ თქვენ იმის განცდა, ხვალ თქვენი შვილი, თქვენი ცოლი, თქვენი ახლობელი ქუჩაში რო გავა, მას ყველაზე მცირე ეტყვიან, შენ ახარ საზოგადოების მტრის ცოლი, მტრის შვილი, შენ მიუღებელი ადამიანი ხარ, შენ ჩვენ გვითხრი ძირს. გამიგეთ რაშია საქმე. საზოგადოებამ დაკარგა იმუნიტეტი საკუთარი თავდაცვის და უამრავს. უხარია რა იცი, რომ ვიღაცა ეტყვის ამას, მაგრამ თვითონ არ იტყვის ამას, იმიტომ ეს მისი საქმე არ არის, მიაჩნია. და ბევრი ფაქტი რო იყოს ესეთი, მთელი შეგნება რო იყოს, ნაკლები ბავშვები შიმშილებდა ჩვენ ქვეყანაში, ნაკლები მიგრაცია გვექნებოდა და 2,800,000 კაცი არ გვეყოლებოდა ჩვენ მოტყაული გულიდან ქართული სოფლები რო იცლება და იცლება ეს მიზან მიმართულად, ეს პროგრამა რო აქვთ კოცებს, განსაკუთრებული მიაწექით დაიცალოს სოფლები. და მე რა საბოლოო ჯამში ეს ცრაიცით რა მოხდება? იცით რა მოხდება? აი ეს წმინდანები როა, ყლინაშვილი და ტრაკფხანა მოურავი, ამათი გაправებული კოცები, რას ისამენ, იცი? წაიყვანებენ იმას ჩიჩილაკას. წავლიან ესენი, დაჯდებიან ჩინეში და ასვამენ თავის პრავიტელს, ტვენი თვითფრინავს, დაწევს ასე ჩინეთში რაღაცა, რომელიღაცა სოფელში ამათი თვითფრინავი ტრაკს შეხვდებიან, რომელიღაცა ჭეუწყების მინისტრს და მოაწერენ ხელს, რომ რამოდენიმე მილიონი ჩინელი ჩამოიყვანონ და ჩაასახლონ, იმიტომ რომ ახამერე იტყვიან, რომ რა ქნა დაიცალა ხალხი, არ არის ამას ათვისება უნდა, ამათ მოქალაქეობას მივცებ და მერე ვიღაცა ყლე გამოვა ქართული ოცნებიდან და იტყვის, რომ
თავი თაგმაშინებელმა სასექნაო, ყივჩაღები ჩამოასახლა ქვეყანაშიო. აო მე ვიცი ამათი გეგმები და ამათი აზროვნება რა. მარა ისე არიან ეხლა აგენი ისინი რა ქვია დავით აღმაშენებლებ დავჯერთ დავით აღმაშენებლებმა აღმაშენებელმა თუ ვინმე ჩამოასახლა იქ დავით აღმაშენებლის ჩამოსახლებული იმიდან რა ქვია სოციუმიდან არასდროს არავის არსად ქართველების წინააღმდეგ ხმალი არა უწევია ერთადერთი ხალხური ლექსი არის ეს შემომეყარა ყივჩაღი და დარჩა მითოში ქართულ სიტყვაში და ფშვა მეტი არაფერი რა ხალხურ რაღაცა ფსიქიკაში ეს ხდება მაშინ როდესაც სწორი პოლიტიკა იმართება დემოგრაფიასთან მიმართებაში და ამათთან სწორი პოლიტიკა რა არის 2 მილიონ 800 000 კაცის გასახლება და მეორე გვარი რომ მამიდოვი არის ერში ჰა უბრალოდ რა არის ცი ამაზე ახლა რო დავიწყო ლაპარაკი ვეღარ გავჩერდები რა ვიცი და არ მინდა რომ ნერვები მომეშალოს კიდე ამაზე სიღრმისეულად იმიტომ რომ არ ვერ გძნობ თავს კარგად ამ დეტალებს რო გავყვე მოვიცლი ამაზე სალაპარაკოთ იმიტომ რომ მომაწოდეს ახალი სტატისტიკები მე აქ ახალი სტატისტიკები და ამ სტატისტიკებზე მინდა ვილაპარაკო რა მდგომარეობაში იმყოფება ქართველი ერი და ქართველი ხალხი გმადლობთ ყურადღებისთვის მე დაგემშვიდობებით ა ყოველას მოგიწოდებთ რომ ვინც უყურებს ამ ვიდეო ლაივს გამოიწეროს ჩემი არხი. ეს არ არის ჩემი პატივისცემა, ეს იქნება სიმართლის მიმართ მხარდაჭერა და ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდონისტური ეთერების, იმედის, რუსთავი ორის და პორნო შოუების წინააღმდეგ გაკეთებული ნაბიჯი. მე მოგიწოდებთ თითოეულს ქვენგან სამისკენ. ერთად ვამხილოთ ეს ნაძირლები და გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა იმ სიბილცისგან, რასაც ესენი ასე უსხამენ იმაში, რა ქვია, ფესვებში ქართველებს და ქართულ საზოგადოებას რა. ამგენისგან კარგი არ იქნება. გმადლობთ.